მოგესალმებით დღევანდელ ვიდეოში ჩვენ შეგვიძლია მფრინავ მტერს თავისი ანიმაციებით. შემოვიტანთ რესურსები. ჩვენ ცოტა სტრუქტურულად რთული მფრინავი მტერი გვეყოლება. ამას ბევრი სპრაიტის ნაწილი ექნება, როგორც ხედავთ ჩვენ მტერი შემოვიტანთ არა როგორც სპრაიტშიტი, არამედ სპრაიტი. ჩვენ მინდა გაჩვენოთ, რომ არა მარტო სპრაიტშიტით, არამედ ჩვეულებრივ სპრაიტებითაც შეიძლება ანიმაცია. არა სპრაიტშიტ ობიექტით. ესე იგი, მოდით შევქმნათ ჩვენი მტერი. ესე იგი, მტერი იყოს ფრთები, ორი ფრთა, თავი და საცეცები. ხოლო პრინციპი მტერის მოქმედების იყოს ასეთი. თავიდან არის ჩამოკიდული რაღაც ადგილას, ჩამოკიდებული და როდესაც რაღაც მანძილს მიუახლოვდებით, ეს მტერი ფიზილდებოდეს, ასე ვთქვათ, თუ თავიდან წინავს და მოგდევდეს სადაც წავალთ, გარკვეული სიჩქარით. მოდით შევქმნათ მტერი. ჩვენ ამისათვის create empty flying enemy დავარქვათ. პრინციპი, რა თქმა უნდა, იქნება ისეთი, როგორიც ეს ჩეკპოინტები შევიტანოთ ლეველში, იმისაც რომ ადგილი არ დაიკავოს ჩვენ იერარქიაში. პრინციპი, რა თქმა უნდა, იქნება იგივე, რაც working enemy. Working enemy ჩავაქრეთ, უბრალოდ ვარ გამოჩეთ სცენაზე. განსხვავებით იმისგან, რომ მისი მოქმედების პრინციპი იქნება შემდეგი, ესე იგი, როგორც კი დაინახოს პერსონაჟს რაღაც მანძილით, პერსონაჟის სუბიექტს აიღებს, დაიმახსოვრებს და მისდევს სულ პერსონაჟს. ესე იგი, flying enemy, parent object, მოუნიშნოთ ის როგორც enemy, ტრადიციულად. დავადებთ collider-ი. იყოს simple collider-ი, მაგრამ დავასხვადებთ, როცა არ გვაქვს sprite-ი, ამისათვის შევქმნათ. ვიზუალურად უბრალოდ ცუდად, ამისათვის შევქმნათ sprite child-ი. Sprite child, მოდი. მივიჩქარებ, პირდაპირ მივდავადებ, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბოთ სტრუქტურა. მოდი sprite-იც სწორ გავუკეთოთ თავის შვილები, მაგალითად ის, რომ ჩვენ ტერს აქვს ფრთები, თავი. აქვს ფრთები. მაგრამ ფრთები არის ასევე sprite-ის შვილი. არა ფრთები, სანამედ sprite-ის შვილი. იმიტომ რომ ვთქვათ, პანი არ აქვს და ცალკე არის, ასე ვთქვათ. Sprite იყოს ერთი გამაერთიანებელი sprite ობიექტი, იყოს wings, ხოლო wings აქვს ორი ობიექტი. Left და right. და ასევე ჩვენ გვაქვს ფეხები. Legs. და left და right. ესე იგი, ჩვენ head-ზე გვჭირდება sprite-ი, sprite render-ი. ყველა ობიექტზე. Sprite renderer-ი ჭირდება wings-ის left-ზე და right-ზე sprite renderer-ი. რა თქმა უნდა, left-ს მივაბოთ მარცხენა ფრთა, გავუსწოროთ, right-ს მივაბოთ მარჯვენა ფრთა. ეს ფრთა, ასე ვთქვათ, მოდით გავასწოროთ. ჩვენ გვინდა, რომ თავი წინ იყოს ფრთებზე, ამიტომ თავის სიღრმე გამოვიწიოთ layer 4-ზე დავაყენოთ, ხოლო ფრთები იყოს ამ დიფოლტიან layer 1, მოდი იყოს layer 1. შესაბამისად ჭირდება ფრთებზე sprite renderer-ი. მომცემენ ფრთები. საცეცი, როგორც პრეპარატი და მანჯო. მოდით ლესსაც და რაიცაც ფეხებსაც დავუყენოთ სიგნალ ერთი. ჩვენ როგორც ვერა გვაქვს sprite-ი, sprite-ებს კრებული. მოდი ეს collider-ი დავასწოროთ. უნდა დიდი ბანდი ბლოკსი მიცეთ, ანუ გადახედის იყოს trigger-ი და მოდი ჩვენი offset-იც, ანუ დაშორება, შიდა დაშორება ჩვენ collider-ის დავასწოროთ. როგორც ვერა ჩვენ offset-ი
ჩვენ ინტერვიუ მოგვიდია, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია სპრაიტი დავაპატარაოთ, ან ფრინავი მტერი დავაპატარაოთ. Ну, чуть-чуть сказать, да, потому что основной цель чуди. Там фути. Да, фути. Олайдерс, как бы, сейчас использовали. Так, Марисия. А все. Ну, видит, как это анимация. Спрайт components tiene parent component component shapes tiles da so tips shapes tiles შეგვიძლია გარეთ sprites ან sprite თვითონ shapes დავაოთ animator დავაოთ animation shape enemy animations და ოს animator controller დავაკეთ flying enemy ani controller და sprites დავალოთ ჩვენ ანუ control ასე შევქმნათ ანიმაცია. მოდით ესეთი იყოს ანიმაცია, ესე იგი ჩვენი ორი ანიმაცია დაკიდებს და ისე ვთქვათ გაქცევს ანუ ფენს შევქმნათ ენემი animation flying idle. მოდით იყოს ესეთი ანიმაცია ძალიანაც პერსონაჟი ანიმატორიალებს. ცები. ცები აკრიალებს კარგად. მოდით კიდევ ერთი შესწორება გავაკეთოთ. ჩვენი ცების ბრუნვის ცენტრი შევცვალოთ. ეხლა არის ცების ცენტრი. მოდით შევიდეთ სპრაიტში. კონკურენტი უკვე ისწავლეთ. შევიდეთ სპრაიტში, სპრაიტ ედიტორ. ჩვენი ბრუნვის წერტილი მოვიტანოთ საკუთარი ფრთის გადა. ასე. ეს მარცხენა ფრთაზე. და იყოს აფეთქებ ფეხებზე. აფეთქებზე აქტივდება. ფრთები გავასწორებთ, იმიტომ რომ ექონომიკური კომპონენტი შეიცვალა, როგორც ვიცით, და შესაბამისი პოზიცია მას გადაიწია. ოდითა ფეხში ამოწმეთ კაპიტალება. აფეთქებ ფეხებს. ამ ანიმაციაში ჩვენ კი წავშალოთ. ესე ჩვენ ნომერს ვთქვით კიდე idle animation idle იყოს ასე 180 გრადუსზე. ზოგი პოსტიონი მტერი თავის პოზიციით. თები ჰქონდეს თქვა ჩამოშვები. მინუს 55. ან ეს გაქვს. ერთი თქვა. 85 გრადუსი მეორე თქვა. ასეო საიდი ანიმაცია. საიდი ანიმაცია მოდით ეს ოფერმერი ექსპედიო ფერმიანი. და ოდნა თუ ვინეთ ვაკანოთ ეს ჩვენი მტერი, ანუ მეთო მართლა კიდია. ესე იგი. ყოც ფერმიანი ანიმაცია ყოს ეს წამიანი. ოსტამიათი წამზე ჩვენი წერი საწეს სტატულებს 37 35 ან 5 გრადუსით მარცხნივ. ესე იგი მოდი იმცლა მოდი დავკრათ. ძალიან ჩქარია, იგი ანიმაცია გავზარდოთ იყოს. წამიანი. იანი ანიმაცია და ორი წამი შუაში იყოს ეს მოძრაობა.
ესე ჩვენ გვაქვს IT ანიმაცია. მოდით ახლა გავაკეთოთ ჩვენი ანიმაცია. Set new clip. Fly anime. ანიმაცია იქნება მარტივი, ესე იგი დამიანთ წამზე. Ну, теория почему у вас сейчас открыто. Ну, вот кайлос. Минус открыто. Если бы почему у вас этот самши ещё вот могла и там самде на цену кайлос. Сюда. А, вот так. И на жена так сам доктора Марсона вот этим сам доктора. Надо. Хэна именно дайцот, а я позиция, сацкаси позиция. Ну, вот. Ну, тебе им дайпос. Вот им позиция сайденекс, когда садан колс. Ну, по небрию быстус мори, что-то тави, а он называет. Ну, чам, если текст вот дайк, ну, тави одно ацилос. სამოციოს ისე იმპოზიციაზე სადაც გასამი მიუყაცია სამოცია ესე გაცია თავი აა პოზიციაზე ძიგნი ინტელექტზე სამოციას მიიცა ანუ ნახოთ რა ანიმაცია ოღონდ ცოტა მელია ამიტომ მოდი ავაჩქოთ ანიმაცია იყოს ჯამში 30 მიწარი მაინც მელია როგორც ვთქვი ესე გაკეთეთ ეს არის გამოკიდებული ეს სიჩქარე აი ეს რა ესე თავი არის კიდევ ერთხელ ჩვენ ყავს flying genie რომელიც არის tag genie adobe circuit collider ორი ტრიგერი მასა აქვს შვილი სპრაიტი სპრაიტს ანიმატორია და ეს სპრაიტი უფრო დეტალიზირებულია ესე იგი სპრაიტი შეიძლება თავს თავის სპრაიტს სპრაიტი უბრალოდ ასეთია შობელები არის თავი ფრთები მარცხენა მარჯვენა და ფეხები მოდით ვიგინოთ ფეხებიც გავუმოძრაოთ ანიმაციაში ფრენის ანიმაცია ესე ანუ პრემისას ეგეს ფეხებს ეს იგი ფეხებს რომ დაიქოს ფეხები ოთხმა დაატრიალოს ასე უცნაურა ფეხებს ეს ანიმაციის კლიპი თქმა უნდა ნებისმიერ შეიძლება გააკეთოთ ნებისმიერ მაგრამ მოძია შეიძლება ეს გვაქვს ფლაინგერები, კოლაიდერი, სპრაიტი, ჰეიზი, ჰაუს, ტექს, რომელსაც შვებელი აქვს. შეიძლება მარცხენა ფრთის სპრაიტს, მარჯვენა ფრთის სპრაიტს, ფოსები, რომელსაც ისე შვებელი აქვს, ეს თვითონ შვებელია. მარცხენა ფრთი, მარჯვენა ფრთი და სპრაიტს გვაქვს ორი ანიმაცია, ერთი აიდო. და მეორე ფლაინგერები ფლაი ანიმეიშენი. ანუ დაფუძნებს. დღესაც სულაც იყო შემდეგ ვიდეოში ჩვენ აი ამ წერს, აუწერთ უკვე მოქმედებას და ლოგიკას. კარგად ძალები.